ყველა ტიპის ტურისტისთვის ევროპაში ერთ-ერთი უდიდესი საამაყო ორგანი სკოლა, სადაც ლეგენდარული მიხაილ ბარიშნიკოვი ბალეტის გაკვეთილებზე დადიოდა და იშვიათი ეგვიპტური ექსპონატები ევროპის კულტურულ დედაქალაქში. სხვა ამბები რიგაში მოგზაურობას აგრძელებს. Ამოდით რიგაში, ლატვიაში, მე და სანდრო ჩვენი ოპერატორი. ცნობილია რომ რიგა ბალტიის ზღვისპირეთის უდიდესი და ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქალაქია. ჩვენ შევეცდებით ამომწურავად მაქსიმალურად ბევრი მოგიყვეთ ამ ქალაქის შესახებ და ჩვენთან ერთად დაათვალიეროთ რიგა, არა სანდრო? რა თქმა უნდა, და მეც მაქსიმალურად შევეცდები დავანახო ის ყველაფერი, რასაც ვნახავთ. რა თქმა უნდა, კადრით. ცოტა ცივა, მაგრამ მაინც ძალიან ლამაზი ქალაქია რა. ცოტა, მაგრამ. მოდი დავწყოთ. Dragonfly, the dragonfly ran away. ჩვენ ახლა რიგის ცენტრში ვართ და ქალაქის დასათვალიერებლად, რა თქმა უნდა, საუკეთესო გამოსავალი არის ექსპერტი, რომელმაც ამ ქალაქის შესახებ იცის ყველაფერი. ასეთი ამ შემთხვევაში არის ჩვენი გიდი მიხაილ. ეს ადგილი რიგის მთავარი მოედანია, უკვე მე-14 საუკუნიდან მოყოლებული. ეს იყო ადგილი, სადაც ეწყობოდა სახალხო დღესასწაულები, კარნავალები, აღნიშნებოდა შობა. ამ ადგილზე ხდებოდა შუა საუკუნეებში ერეტიკოსების დასჯა. ეს ადგილი ასევე სავაჭრო ცენტრი იყო. გემები მდინარე დაუგავიდან შემოდიოდნენ. ლატვიის დედაქალაქი მდინარე დაუგავას ბალტიის ზღვის შესართავთან 1201 წელს დაარსდა. ის უძველესი ფინური ტომის ნამოსახლარის ადგილზეა გაშენებული. თანამედროვე ქალაქის დაფუძნებას კი ისტორიკოსები გერმანელ ვაჭრებს, მეომრებსა და ჯვაროსნებს მიაწერენ, რომლებიც ლატვიაში მე-12 საუკუნის მეორე ნახევარში ჩავიდნენ. ნაკლებად დასახლებული ტერიტორია მათთვის ახალი საცხოვრებელი და სავაჭრო სივრცე გახდა. ადგილობრივები ქრისტიანებად მოაქციეს, აქტიურად დაიწყეს მონასტრების მშენებლობა და რიგაც იმ დროის კულტურული და ინდუსტრიული ცენტრი გახდა. რიგელები ხშირად ხუმრობენ, რომ ისინი ევროკავშირის წევრები საუკუნეების წინ გახდნენ. მაშინ, როდესაც ქალაქი უმსხვილესი სავაჭრო გაერთიანების, ჰანზიატიკის ლიგის წევრი გახდა. House of the Blackhead. ეს სავაჭრო სახლი იყო. ყველა სახლს კი თავისი მფარველი წმინდანი ჰყავდა. მაგალითად, ამ სახლის მფარველი წმინდანი მორისი იყო. ეგვიპტელი, რომელიც შვეიცარიაში იბრძოდა იმისთვის, რომ ქრისტიანობა გავრცელებულიყო. რადგან ეს სახლი სწორედ შვეიცარიელ ვაჭრებს ეკუთვნით, ამიტომ აირჩიეს ის მფარველად. მისი ქანდაკება დღემდეა ამ შენობაზე. მეორე მხარეს წმინდა მარიამია. ზევით კი ხედავთ, როგორ ებრძვის წმინდა გიორგი დრაკონს. ეს ქანდაკება კი ალეგორიულად მშვიდობასა და ბედნიერებას ნიშნავს. მეორე მსოფლიო ომის დროს ის დაიწვა, მაგრამ პირვანდელი სახით აღადგინეს. დღეს ის ლატვიის პრეზიდენტის დროებითი სამუშაო სივრცეა. შეიძლება ამ წუთებშიც აქ იყოს. ეს ხანდაკება ჰანზიატიკის ლიგის წევრებს ასახავს. ეს კი უჩვეულო საათია. ის არამხოლოდ დროს, არამედ კვირის დღეებსა და თვეს გვაჩვენებს. გარშემო კი ზოდიაქოს ნიშნებს ხედავთ. მის ზემოთ კი მთვარის ციკლი ასახული. როდესაც სავსე მთვარეობაა, ეს წრე იკვრება. თუ არ შეგიძლია წახვიდე პარიზში, მაშინ ჩამოდი რიგაში. აქ არის ყველა ის არქიტექტურული სტილი, რისი ნახვაც საფრანგეთის დედაქალაქშია შესაძლებელი. ასე ეპატიჟებიან ტურისტებს ლატვიელების საკუთარ დედაქალაქში. ამბობენ, რომ რიგაში თითქმის ყველა არქიტექტურული სტილია წარმოდგენილი. What is interesting, ორი ტიპის ტურისტი ჩამოდის. ტურისტები ამერიკიდან საბჭოთა წარსულის დათვალიერებას არჩევენ. ძალიან აინტერესებს იმ პერიოდის შენობები. განსაკუთრებული პოპულარობით, რა თქმა უნდა, კაგების შენობა სარგებლობს. ტურისტები პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან კი ამ ხედის ნახვას ირჩევენ. აქ არის არტ ნოვო, გოთიკა, მოკლედ ის, რაც პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის უცხოა. რიგის ისტორიული ცენტრი იუნესკოს მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა სიაში შედის. რიგის უდიდესი ნაწილი არტ ნოვო სტილშია გადაწყვეტილი. ხელოვნების ახალი ტალღის ბუმი ლატვიაშიც, ისევე როგორც მთელ მსოფლიოში, მე-20 საუკუნის შუიდან დაიწყო. ქალაქის ისტორიულ ცენტრში ყოველი შენობა არტ ნოვოს გამორჩეულ ძეგლს ქმნის. ეკლესიები გოთიკურ სტილში, ძირითადად წითელი აგურითაა ნაგები. მათი ნაწილი მეორე მსოფლიო ომს და საბჭოთა ჯარის შეჭრას შეეწირა, თუმცა ყველაფერი პირვანდელი სახით აღადგინეს. წმინდა პეტრე ლატვიის მფარველია. ეს ეკლესიაც წმინდანის სახელს ატარებს. ის უნიკალურია იმით, რომ შენობის ერთი მხარე ბაროკოს სტილში, მეორე კი გოთიკური არქიტექტურითაა ნაგები. აქვეა პირველი საათი რიგაში, რომელსაც მხოლოდ დიდი ისარი აქვს და დღემდე რიგელებისთვის სრული საათის შესრულება მისი ზარების ხმასთან ასოცირდება.
When the tower was built, როდესაც ამ ეკლესიის კოშკი თავიდან ააგეს, მისი არქიტექტორი წერვალზე ავიდა და მშენებლობის დასრულების აღსანიშნავად ერთი ჭიქა შამპანური დალია. Შემდეგ ჭიქა ქვევით ისროლა. ჭიქა გაწყდა, რაც ტრადიციის მიხედვით იმას ნიშნავს, რომ კოშკი წლების განმავლობაში გაძლებს. ევროპაში ერთ-ერთი უდიდესი ორღანი რიგის მთავარი ღირსშესანიშნაობაა. Მგონი ყველა ქალაქშია მინიმუმ ერთი ძეგლი მაინც, რომელიც სურვილის ასრულებას გვპირდება. რიგაში ეს არის ბრემენელი მუსიკოსების ძეგლი. ამჯერად მოთხოვნა არის ის, რომ რაც უფრო მაღლა ასწევ ხელს, მით უფრო მეტი შანსი გაქვს, რომ სურვილი აგისრულდეს. მე ჩავფიქრე, ნახოთ დასრულდება თუ არა. ეკლესიის წინ ბრემენელი მუსიკოსების ძეგლი დგას, რომელიც ტურისტებს შორის განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. ისტორიულ ცენტრში უცნაურ ქანდაკებას წავაწყდით. გიდმა აღვიხსნა, რომ ის ფილიპ ჰოლსმანს, ებრაული წარმოშობის ლატვიელ ფოტოგრაფს ეკუთვნის. ჰოლსმან ის ლეგენდარული ფოტოგრაფია. სწორედ მას ეკუთვნის მერლინ მონროს, ბრიჯიტ ბარდოს, სალვადორ დალისა და ალბერტ აინშტაინის ფოტოები. როდესაც ფოტოს იღებდა, ხტები ეს პოზა დღემდე პოპულარულია. თუმცა ცოტა მიცის, რომ ეს იდეა სწორედ ჰოლსმანს ეკუთვნის. ის ამბობდა, რომ ამ დროს ადამიანის ემოცია ნამდვილია და მას ვერ ითამაშებ. ის ფოტოგრაფიის ამ ფორმას ჯამფოლოჯის უწოდებდა. პირვანდელი სახითაა შემორჩენილი სკოლა, სადაც ლეგენდარული ქორეოგრაფი და მოცეკვავე მიხაილ ბარიშნიკოვი ბალეტის გაკვეთილებზე დადიოდა. ალბათ ცოტამ თუ იცოდა აქამდე, რომ სერგეი ეიზენშტეინის ძალიან ნიჭიერი მამაყოლია, ყველაფერი გენებზეა დამოკიდებული, ეს კიდევ ერთხელ დამხვის და სერგეი ეიზენშტეინი კინოს ლეგენდა იყო, მისი მამა კი ნოვატორი არქიტექტურაში. მოყვარულმა არქიტექტორმა რიგის ერთ-ერთი უბანი ნამდვილ ისტორიულ ძეგლად აქცია. მან თითქოს დროს გაუსწრო. მისი გენიალობა თითოეულ დეტალშია. ურთულესი იყო თითოეული ქანდაკების შექმნა. ყველა სახლს თავისი თემა აქვს. ხალური და მამაკაცური საწყისის მუდმივი დაპირისპირება. სიკეთისა და ბოროტების ბრძოლა. ეს ქანდაკებები თითოეულ სართულზე ალეგორიულად აღწერს უნივერსალურ თემებს. ლატვიაში ძალიან პოპულარული იყო რომაული და ბერძნული მითები. ეიზენშტეინი ხშირად სწორედ მითოლოგიიდან აცოცხლებდა სცენებს მის მიერ აშენებული სახლის ფასადებზე. რიგა 2014 წელს ევროპის კულტურულ დედაქალაქად დასახელდა. მუზეუმები აქ ყოველთვიურად ახალ ექსპოზიციას მასპინძლობენ. ამჯერად შანსი მოგვეცა ეგვიპტიდან ჩამოტანილი არტეფაქტები დაგვეთვალიერებინა. საგამოფენო სივრცე პირამიდის პრინციპით იყო განათებული. იშვიათი ექსპონატების სწორანება კი ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნით განისაზღვრებოდა. საშობაოდ მორთული რიგის ქუჩები სიცივის მიუხედავად მუდმივად ხალხითაა სავსე. საღამო სახლში არავინ ჩერდება და სადღესასწაულო განწყობას ქუჩის პერფორმანსებით იქმნიან. ცივა რა? საკმაოდ სიცივია. და რა არის ყველაზე კარგი საშუალება იმისთვის, რომ ცოტა მაინც გაუთმეთ ცეცხლი და ალკოჰოლი? ცეცხლი, რომელიც არის საკმაოდ ტრადიციული. და იყიდება დარიჩინთა და ლიმნით შეზავებული. ბევრი ხალხია ქუჩაში იმისთვის, რომ შეიძლება წინა საშობაო განწყობა. გამარჯოს რიგას. ცხელი ბალზამი, სიცივე და საშობაო განათებების საახალწლო განწყობის შესაქმნელი მარტივი ფორმულაა. ძალიან კარგი მოგონებები აღმიძრა სიუჟეტმა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის წინ ვიყავი რიგაში და დრაკონი ნახაბარი. და მართლაც არაჩვეულებრივი სილამაზის არქიტექტურის და კულტურის ქალაქი არის და კიდევ ერთხელ მომიდა წასვლა. იმის მერე ალბათ შეიძლებაობა კიდე უკეთესი იქნება და და სხვა შორის ადამიანები მაშინ ვისთანაც ქონდა ურთიერთობა მსახიობები იყვნენ თუ ვინც იყვნენ, არასოდეს არ კარგავდნენ იმეც, რომ ისინი გახდებოდნენ ევროპის ნაწილი და გახდნენ კიდევაც და რიგაში ვიყავი მე 25 წლისი და რაღაცა დავაგდე ბილეთი ავტობუსის და მაჭამეს აი ბილეთი ოფიციალურად ხალხმა მაშინ ნამდვილ პერიოდში კარგად დაუფიქდით ახლა და სხვა შორის მე როგორც ვიცი ძალიან ბევრი ჩემი ახლობელი რომელიც საზღვარგარეთ დაიბადა და ცხოვრობს განათლების მისაღებად ჩავიდნენ რიგაში, იმიტომ რომ ძალიან მაღალი კულტურა განათლების და ძალიან დაბალი ფასები ევროპასთან შედარებით და აი მთელი ევროპის აი რაღაცნაირად განათლებას მოწადინებული ახალგაზრდები ჩასულები არიან რიგაში და ძალიან შორს იმედია როდისმე ჩვენც ხო მოთავიდან ჯერ სურვილი უნდა კონდეს ამისი ძალიან
უნდა დაუბრუნდეთ სხვა ამბავს ჩვენ ნახეთ სიუჟეტი რიგადან მაგრამ ლატვიის დედაქალაქი ვერ